დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, კახა კუკავა ზვიად კოპრავა ნანა კაკაბაძე არიან ჩვენთან ერთად. ხალბატონ ნანა, ვიწყებ თქვენგან. Რა მოლოდინი გაქვთ ახალი მთავრობის მიმართ თქვენ პირადად? Რა ცვლილებებს ელით თქვენ პირადად? Ვიცით, მინდა ვთქვა, რომ სამწუხაროდ საქართველოს უახლესმა ისტორიამ გვაჩვენა, რომ ძირითადად რამოდენიმე ადამიანი არის ქვეყანაში, რომელიც ღებულობს ხოლმე გადაწყვეტილებას სხვათა მაგივრად, ვინც ხელისუფლებაში არის. Ეს იყო დამახასიათებელი როგორც შევარდნაძის დროს მართველობის პერიოდში, თუმცა მეორე ვადის დროს მინდა გითხრათ, რომ ეს მართველობა მთლიანად ხელში აიღო სააკაშვილი ჟვანიას გუნდმა და ისინი მართავდნენ ქვეყანას და ისინი იღებდნენ გადაწყვეტილებებს. სააკაშვილის დროს კუპრავას იმაში დავეთანხმები, რომ სააკაშვილი მართლაც ვერ იღებდა გადაწყვეტილებებს, სააკაშვილის მაგივრად გადაწყვეტილებებს სხვა ადამიანები იღებდა. მე მათი გვარები და სახელებიც კარგად ვიცი. ეს იყო თავისუფლების ინსტიტუტი და პირადად ლევან რამიშვილი ღებულობდა გადაწყვეტილებას სააკაშვილის მაგივრად. ის იყო მარიონეტი ზუსტად თავისუფლების ინსტიტუტის ხელში და ის იყო მიშვებული ქალებზე და რესტორნებზე. აი ამის თავისუფლება ჰქონდა სააკაშვილს. ყველა დანარჩენ გადაწყვეტილებას მის მაგივრად ღებულობდა თავისუფლების ინსტიტუტი. პირველი პირი იყო ლევან რამიშვილი, მეორე პირი იყო გიგა ბოკერია, მაგრამ ძირითადად გადიოდა ლევან რამიშვილის გადაწყვეტილებები. ისე რომ როდესაც ლაპარაკია, რომ ავტორიტეტები იყო ვანო მერაბიშვილი და ზურა ადეიშვილი, იყო ის ადამიანი, რომელსაც ლევან რამიშვილი რესტორანში საჭვრის შეკვეთის საშუალებასაც არ აძლევდა. მე ვიყავი იმ სუფრაზე, როდესაც რო უთხარი, რომ ამათ მათ შეუკვეთონ რამე საჭმელი, მეთქი ჩინურ რესტორანში ვიჯექით, ბაბილონის მოპირდაპირე მხარეს იყო მაშინ პეროვსკაიასთან ახლოს ეს რესტორანი, რო უთხარი ამათ მათ შეუკვეთონ, ჩვენ რომ ამათ რა უნდა შეუკვეთოდონ, ჩვენ შეუკვეთავთ და ესენი შეჭამენო. აი ეს ავტორიტეტები გახდნენ რამოდენიმე თვე. მთელი საზოგადოება სააკაშვილს აბრალებს იმას, რომ რაღაც ერთპიროვნული მმართველობაა და ასე შემდეგ და ასე რაღაც ახალ კონცეფციას თავაზობს. ხო, იმიტომ რომ პიარზე იყო ეს ყველაფერი, პიარი იყო, მეთქი გეუბნებით სააკაშვილს და მაგას შეძო პიარი. აყენებდნენ წინ, აყენებდნენ წინ ფიგურებს, რომლებიც არარაობები იყვნენ, მათ უკან იღებდნენ გადაწყვეტილებებს, მაგრამ თქვენაერ ადამიანებს მე გულწრფელად შეიძლება რომ კონტრავას ეჭერა. გულწრფელად გულწრფელად მჯერა რომ თქვენ ესე ხედავდით ამას. თქვენ კი არა, მე მგონი იმ გასაზე ხედავდა და მეორე ადამიანი, მაგრამ მე გეუბნებით, მე ვარ ადამიანი, რომელმაც ეს ვიცი შიგნით დამაცადე თუ შეიძლება. მე შიგნით სამზარეულოში რა ხდებოდა იმას გეტყვით. არასოდეს არ ყოფილა მიშა სააკაშვილი გადაწყვეტილების მიღები რევოლუციის დროსაც კი მინდა გითხრათ და აღიან გამომდინარე, მოდით შევეშვეთ ამას და შეურიგდით იმ ამბავს, რომ ის იყო მარიონეტი, ჩვეულებრივი მარიონეტი იყო, რომელსაც მართავდნენ და რომ თქვენ რო გონიათ რომ პროდასალური, მე დღესაც მგონია რომ ის მხოლოდ და მხოლოდ რუსეთისგან იმართლებოდა სააკაშვილი ყველაზე სერიოზულად და მათ თავისი პოლიტიკური შედეგი დადო რუსეთის სასარგებლოდ და ძალიან მალე ეს გაიგრკვევა და უკრაინაში და სხვადასხვაგვარად რუსეთის სასარგებლო შედეგს დადებს ძალიან მალე და მაგას თქვენ დავინახავთ ყველანი. ისე რომ უფრო გიგა ბოკერია და რურუა და ისინი უფრო იყვნენ პროდასალურები ვიდრე სააკაშვილი. ამიტომ ამას შევეშვათ ახლა. აქედან გამომდინარე ჩვენ დღევანდელ რეალობასთან დაკავილაპარაკოთ. დიახ, დღეს პარლამენტში არიან ადამიანები, რომლებსაც ძალიან ნაკლები შეხება ქონდათ. მე ვიძახი ძირითად ნაწილს 80%-ზე შემადგენლობისას. დანარჩენები არიან პორტირებული ნაციონალები, რომლებიც და რაღაც ოლიგარქები, რომლებსაც საერთოდ რა უნდათ ამ ბიზნესმენებს, რა უნდათ პოლიტიკაში და რატომ არიან შეყვანილები, ამასაც ძალიან მალე გავიგებთ. მაგრამ თავარი ის არის, რომ ეს ადამიანები, ის 80%, რომელიც დღეს პარლამენტში ქართულმა უცნობამ შეიყვანა, ეს ადამიანები ვერასოდეს ვერ იქნებიან გადაწყვეტილების მიმღებები. მოდი გადავა სხვა სტუმრებთან და მერე მთავრობასთან დაკავშირებით მაინტერესებს კიდევ თქვენი პასუხი. რა სიტყვით კახა თქვენ და შემდეგ ზვიაც დაუსვამ კითხვას. რა მოლოდინი გაქვთ უკვე ახალი ქართული პოლიტიკური რეალობა, რომელიც შეიქმნა არჩევნების შემდეგ? თქვენ ვერ მოხდით პარლამენტში, დარჩით პარლამენტს მიღმა. რა მოლოდინი გაქვთ ეხლა ქვეყანაში პროცესების განვითარებასთან დაკავშირებით? ეხლა 4 წელი პარლამენტში ერთმანეთის პირისპირ იქნებიან მხოლოდ ოცნება ნაციონალები და პატრიოტები. სად ხედავთ თქვენს ადგილს პოლიტიკაში? სამწუხაროდ არაფერი ახალი ამ რეალობაში არ არის. ეს არის 92 წლიდან საქართველოში ეს რეალობა, რომ ორ-ორი ვადით ზესახელმწიფოები გადასცემენ
martuș suple bitam flucane, scuade scuade regime, da, ce înzalen zusta ce gulie, mi-s prognozirii, bă, sunt 4, am heli suple bitam meuri, va da și da, iți trebuie, da, ahlo, biti procese, bi, care din martuli, reacții cu saca, șulis, da, ševar, da, din martul, obi, spiro, bi, și magram, tauri, am ucenerari, cartuli s-a zgodovit. Ce am hei, da, tu ai, nanema cahse, na portire, buli naționale, bez concretul, da, am șem tu așa, mare, uproro, ganva zogadot, igiu, ševar, da, din drosa, ca șulis, drosa, zbeuri, cu portire, buli, ševar, da, din regim, da, ezeriz, oligarchiuli, elite, am cu ehnis, რომელიც ყველა ხელისუფლების პირობებში რჩება უცვლელი. Ჩვენი ამოცანა ის კი არ არის რომ უბრალოდ ივანიშვილის რეჟიმი შეიცვალოს. ეს ისედაც შეიცვლება უჩვენოდაც. ჩვენ რო ხელი არ გავანძროთ 2018-19 წლებში ეს პროცესები დაიწყება და 2020-ში ამ კაცსაც მიაბრძანებენ. ჩვენი ამოცანა არის რომ ისევ იგივე ტიპის რეჟიმით არ შეიცვალოს. მე დაშვებული მაქ ერთხელ შეცდომა როცა 2003 წელს მეგონა რომ ამ ქვეყანაში რაღაც სასიკეთო იწყებოდა. ნანო 2003 წელს რომ მიიღეთ. კი, მე რომ მეგონა რომ აი ნუაღო შევარდნაძე ნუ იქნება. რობაკიძე ყველაფერი მაგას მოყვა მე აბა ის ხალხი სოცხალი შევარდნაძე სააკაშვილი და ივანი შული ეს არიან ერთი და იგივე ტიპის რეჟიმები, ერთი და იგივე წარმონაქმნები, რომელიც არსებობენ გარე რაღაცა ლეგიტიმაციის ხარჯზე და ქვეყნის შიგნით მოსახლეობასთან გაწყვეტილი აქვს კავშირი. ჩვენი ამოცანა რაც არის, გუშინ უყურებდი ახლა რუსთავი ორზე იყო, იმისი რა ქვია, პოლიტიკური ოპოზიციური ლიდერების დათვალიერება და კიდე მგონია რომ ოპოზიციაც არ არის ადეკვატური სრულად შექმნილი ვითარებისა. აი ძალიან დიდი ვიშვიში არის იმაზე რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა აიღო ბიძინა ივანიშვილი, მაგრამ რატო ვაბრალებთ ამას ხალხს? 1.800.000 კაცი და 800.000 მომისცა ხმა ივანიშვილი. ნუ ვაბრალებთ რა შეიძლება? რამდენი ადამიანი წივიდა? რამდენი ადამიანი? ძალიან ბევრი პოლიტიკოსი მოსვლა. მას შეუძლია თავისთვის ივიშვიშოს, ხახა. ადამიანი მიდის, აძლევს ხმას და მე ამ ხმების ძალიან ბევრი პოლიტიკოსი და პარტია ვიშვიშებს ტელევიზიითაც და ფეისბუქითაც და აბრალებს ხალხს, რომ ყავდეთ ახლა თქვენი ივანიშვილი, აი რომ მიეცით ხმა 41 ახლა კურსი გახდება 2 და 41 და ასე შემდგომ. სინამდვილეში ხალხის უმრავლესობა მილიონმა კაცმა ხმამისა ივანიშვილის წინააღმდეგ, 800.000-მა ხმამისა ივანიშვილის მთავრობას. Problema არ არის მარტო რეჟიმში, რა თქმა უნდა, რეჟიმს თავისი პრობლემები აქვს, მაგრამ ოპოზიციური პარტიები საქართველოსში ჩამოყალიბდა როგორც რაღაცა კანტორები, რომელიც არსებობს როგორც მხოლოდ საკუთარი ლიდერების შესანახი საშუალება. მე ეს თქვენ ეთერშიც არაერთხელ მithkoms, არჩევნებამდეც არაერთხელ მithkoms და კიდე ერთხელ გავიმეორებ. ის შედეგი რაც დადგა, დიდწილად არის აგრეთვე ოპოზიციური პარტიების არაადეკვატურობით გამოწვეული, რომ ჩვენ ვერ შევძელით ერთიანი ფრონტით არასაპარლამენტო ოპოზიციას გულისხმობ ბუნებრივია დაპირისპირება ხელისუფლებასთან. ეხლაც მესმის ძალიან ბევრი ოპოზიციური პარტიისგან, რომ არა ჩვენ სხვებთან ვერ ვითანამშრომლებს და ჩვენ მომავალ არჩევნებში უნდა გავიდეთ ცალკე. ყველა პარტია, რომელიც უარს სიტყვის 2017 წლისთვის იქნება თუ 2018 ადგილობრივ არჩევნებზე უკვე ერთია, ყველა ნებისმიერ არჩევნებში ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ 8 მილიარდი როცა გიპირისპირდება, მასთან 3%-იანი პარტიის დაპირისპირება ეს არის სპექტაკლი. მასთან დაპირისპირება შესაძლებელი არ ყოფილა. ზუსტად ამ კონტექსში მიპასუხე თუ შეიძლება ზვიათან გადავალ და შემდეგ უკვე ბოლო კითხვაზე მინდა თითოეულ თქვენგანის პასუხი. მე მქონდა ბოლო კითხვა. რა სიტყვი დათო უსუფაშვილის ამ განცხადებაზე? რა თამაშია ეს? თქვენ როგორ შეფასებას გააკეთებ? ხედავ თუ არა აქ ვინმე სკვალს? მე დავითს არ შევხვედრი ვარ, მე სხვა პოლიტიკოს, სხვა პარტიების ლიდერებს ბოლო დღეების მანძილზე თითქმის ყველას შევხვდი და ვესაუბრე და აზრები გავცვალეთ. ნათელაშვილსაც, ბურჯანაძესაც, ხვებსაც, ნუ თავის თავაცხადია ხა ჩვენ კოალიციის წევრებთან ისედაც გვაქვს ყოველდღიური ურთიერთობა. რა შეიძლება უსუფაშვილს? მე აი ძალიან სწორად იხმარეთ ტერმინი თამაში, ჯობია რომ თვითონ უსუფაშვილმა გახსნას ფრჩხილები, იმიტომ რომ ერთის მხრივ ის საუბრობს რომ ის აპირებს ოპოზიციურ ფლანგზე მოღვაწეობის გაგრძელებას, ხოლო მეორეს მხრივ გუშინ და გუშინ ჩვენ ვისმენთ რაღაცა გულდაწყვეტას რომ რატო გაეყარნენ ოპოზიციას. Da, მე არ მესმის როგორ უნდა გააგრძელოს ოპოზიციურ ფლანგზე იმ გუნდმა და იმ ჯგუფმა მოღვაწეობა, რომელსაც რავის პატა ზაქარიაშვილის საცოდაობა მომკლა, ესე იგი პირდაპირ გულიცხდებათ, რომ როგორ გამოიყვანეს მინისტრების კაბინეტებიდან. Თუ გულიცხდებათ, რა ვიცი, ეგება დაწერონ მონანიების ახსნა განმარტება და მიიღონ უკან, მაგრამ ოპოზიციაში ყოფნა ეს არის იმ ადამიანების საქმე, ვისაც პრინციპულად მიაჩნია, რომ ხელისუფლება ატარებს არასწორ კურსს. მადლობა, კახა, მოკლედ მითხარი, წარმოგიდგენია უსუფაშვილთან პარტნიორობა? სამომავლო მე კონკრეტულად უსუფაშვილი არ მინახავს, ერთი 5 წელი არის თუ 6 წელია მასთან საერთოდ. ნახავ, წინ გაქვთ ყველა. არ ვიცი, ნახოთ. მე მიმაჩნია რომ მიუხედავად 100 სხვადასხვაობისა, ოცნებისა და ნაციონალების გარდა, ყველა მეტნაკლებად გავლენიანი, ვინც რაღაცა პროცენტებს აგროვებს ოპოზიციური პარტია, ერთიანი კანდიდატები თუნდა დაუპირისპირდეს ხელისუფლება, ამ შემთხვევაში იქნება შედეგი. მადლობა. ზიარ, ყველა მოლოდინი გაქვთ, როგორ განვითარდება ქვეყანაში პროცესები და შემდეგ უკვე 2 წუთში უნდა ჩავატიოს.
ამივე პასუხი გისმენთ? Ძალიან მნიშვნელოვანი პოზიციიდან ისაუბრო ბატონმა კახამ, ნუ ბუნებრივია ეს ასია და ცესკოს საბოლოო შედეგებზე დაფიქსირდა, თუმცა აქ თუ გავითვალისწინებთ გაბათილებული ბიულეტენების რაოდენობას, ცხადია გაცილებით უფრო მეტმა ადამიანმა მიცა ივანიშვილის წინააღმდეგ ხმა, თუმცა ფიქსირებული რაც აქვს ჩვენ 48% იყო მხოლოდ ხმათა ქართულმა ოცნებამ და ჩვენ ხედავთ რომ საკონსტიტუციო უმრავლესობით მოდის ხელისუფლებაში 52%-მა ცესკოს მიერ ფიქსირებული ხმების რაოდენობით ივანიშვილის წინააღმდეგ მიცა არაირჩია ივანიშვილის ხელისუფლება საზოგადოებამ. Მაგრამ მანკიერი სისტემის გამო, საარჩევნო სისტემის გამო ჩვენ ხედავთ რომ ეს პარტია გვევლინება საკონსტიტუციო უმრავლესობით. რაც შეეხება მოლოდინს, მოლოდინი მე ბუნებრივია არაფერი არა მაგ განსაკუთრებული გაგრძელდება ის ორმაგი სტანდარტებით თამაში ხელისუფლების მხრიდან, რაც 2.4 წლის განმავლობაში ხედავდით ამას. ერთადერთი იარაღი რასაც დაუპირისპირებთ ჩვენ ივანიშვილის ამ რეჟიმს არის ამ შემთხვევაში დავით ახლავე ბატონ კახას კონსოლიდაცია მთელი ოპოზიციური სპექტრის, ის რომ ვერ დაამარცხა ოპოზიციამ ქართული ოცნება ამარჩევნებზე, ესეც ოპოზიციის არასწორი სტრატეგიის შედგი მგონია მე. ბუნებრივია ეს ყველაფერი უნდა იქნეს დამუშავებული, აწონილი, დაწონილი და ერთობლივი სტრატეგიით. მადლობა. ივანიშვილი არ არის ის ხელისუფალი, რომლის ჩამოშორება არ შეიძლება სახელმწიფოს. მადლობა. ეხა მინდა დავსვა კითხვა და აი 2 წუთში ზუსტად უნდა ჩავატიო სამივეს პასუხი. დაივიწყეთ რა პოზიციიდან ხურებ დღევანდელ ხელისუფლებას, რეკომენდაცია თქვენგან. ანუ აი თქვენი ნება რო იყოს ჩართული რომ იყო დღეს მთავრობის დაკომპლექტებაში, როგორ დააკომპლექტებდით მინისტრთა კაბინეტს? ვის შეცვლიდით, ვის დატოვებდით? ქალბატონ ნანა, ვიწყებ თქვენგან. უპირველეს ყოვლისა ვერ დავეთანხმებით ჩემ წინა გამომსვლელებს იმაში რომ ისე ოპოზიციის გაერთიანება მოხდება, ვერ მოხდება ოპოზიციის გაერთიანება ერთი მარტივი მიზეზის გამო, არა მარტო იმის გამო რომ მას ყოველას თავისი ამბიციები გააჩნიათ, არამედ ის რომ თუკი სწორედ გაანალიზდება ამ არჩევნების შედეგები, აქ ითქვა რომ მილიონმა ვისა ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ხოლო 800,000-მა მიცა მხარი დაუჭირა ივანიშვილს, აქ უნდა გაანალიზდეს რა არის ეს 800,000 და რა არის ეს მილიონი. ამ 8 მილიონში ვინც უარი უთხრა ბიძინა ივანიშვილს, იყო უმრავლესობა ის ადამიანები რომლებმაც მოელოდნენ სწორედ რეჟიმის და სამართლიანობის აღდგენას და ამიტომ არ მისცეს ხმა, ხოლო იმ 800,000-ში არის ჩემნაირი ადამიანები რომლებმაც იმიტომ ისეს ხმა ქართულ ოცნებას რომ არა უთხრეს ნაციონალურ მოძრაობას. ამიტომ აი ეს ძალა იქნება ყველაზე ძლიერი ვინც ამითი გამოვა და მე ვფიქრობ რომ სწორედ ქართული ოცნების მდგარმა ძალა ტვინმა უკან ეს პროცესი დაიწყო და დღეს ქართული ოცნება თავისთავზე აიღებს იმ პასუხისგებლობას და ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა განცხადება რომ ეს საჩუქარი იქნებაო და ალბათ ეს საჩუქარი იქნება ის რომ ამ რეჟიმის გასამართლების რაღაცა ეტაპი დაიწყება და თუ ეს დაიწყება ვინც ამას დაიწყებს და შეასრულებს იმას ეკრება და ვასამართლოთ ამოთქმის რომელიც სამართლიანობის პრობლემებით ყველაზე მთავარი არის ადამიანი პირადი მე რასაც ვგრძნობ ადამიანი ჩემ თავზე და ის ხელისუფლება უნდა გამიკეთოს თუ ამას ხელისუფლება გააკეთებს ეს იქნება სწორედ სამართლიანობის აღდგენა და იმას ექნება დიდი მხარდაჭერა ამას გააკეთებს. ნანა მითხარი თუ შეიძლება რა შეცვლიდით ან ვის შეცვლიდით აი ზუსტად 10 წამში იქნებ ჩავედი. იცით რა არაფრით არ შევცვლიდი თეატრ ლუკიანს იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ისეთი ადამიანის ალტერნატივა დგას როგორიც არის ჩუგოშვილი რომელიც იყო ნაციონალების გამправებელი და 26 მაისს სწორედ მან გაუხსნა ხელფეხი პოლიციას იმისათვის რომ დაერბია 26 მაისის მონაწილეები და ამიტომ ვისაც ნამდვილად არ შეცვლიდი ეს იქნებოდა თეატრ ლუკიანი იმიტომ რომ ეს იქნება პირდაპირ გზის გასვლა ვისაც შეცვლიდი ნანა მურუსიძე ვინ დანიშნა წულუკიანის კადრი არ არის რა ზღაპრებს გიყვებით აქ კარგი რა მურუსიძე მურუსიძე ვინ არის თეატრ ლუკიანის ფავორიტი არის ნაციონალების გამправებელი თეატრ ლუკიანი რო არის მეტი ვიგიდა მურუსიძე მუხაი მიქაუტაძე მაგალითად ეგეც პიარი შედეგია მურუსიძე არის ყველა ის მოსამართლე რომელიც იმ რეჟიმში ყველა ის მოსამართლე წულუკიანი არ დანიშნა ყველა აბა საიდან უნდა მაშინ უნდა ყველა გაეშვათ არა ყავს მოსამართლეები ყველა უნდა გაეშვათ ის ყველა უნდა გაეშვათ ის დავნაშავეა ყველა გასაგებია და რო არ გაუშვეს მაშინ მურუსიძეც იქნებოდა და მადლობა დრო ფაქტურად აღარ მაქვს ეს არის ახალი ამბები უნდა დაიწყოს ანუ დასავლეთი წულუკიანს და ვის შეცვლიდით მითხარით და ვის შეცვლიდით კი არა ვის ისურვებდით რომ ნახოთ იმ კაბინეტში კიდევ წულუკიანის გარდა. იცით რა, წულუკიანის გარდა ხა ჩემი გადასაწყვეტი არ არის, მე ვიძახი რომ ისეთი ადამიანები არ უნდა შეუშვა ვინც პირდაპირ არის მიუღებელი ადამიანი. მადლობა, კახა ძალიან მოკლედ მითხარი თქვენ და ზვიად და უნდა დავასრულოთ. ძალიან მოკლედ გეტყვით, ჩემი აზრით საკადრო საკითხი
სამარხებს აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს იმის გამო რომ საქართველოს ინსტიტუციები არ არსებობენ. მთავარი რაც უნდა გააკეთოს ხელისუფლება მეც არის ოპოზიციასთან და საზოგადოებასთან დიალოგი. აიღონ წარმატებული მაგალითი ყაზახეთს კი უმიბაძავენ და ყირგიზეთს. აიღონ რა გააკეთა ლანდსბერგისმა როცა გახდა ლიტვის პრეზიდენტი. გააერთიანა ლიტვა ოპოზიციასთან ჩაატარა დიალოგი და გაატარა რეფორმები რომლის შედეგადაც ქვეყანა გახდა არა ერთპარტიული არამედ ყველა ლიტველისთვის სამშობლო. აი ეს უნდა გააკეთოს თუმცა რა თქმა უნდა დარჩენილი არ ამაზე მრავალპარტიულ პარლამენტამდე 4 წელია ზვიად ერთი სიტყვით მითხარით ბოდიშს გიხდი დრო აღარ. ცოტა ხუმრობით ვიტყვი თუ ვის არ გაუშვებდი, არც წულუკიანს, არც ხადურს და არც ასე შემდეგ იმ ოდიოზურ მინისტრებს, ვინც ხელისუფლებაში ყვანან, რადგან რაც უფრო დიდხანს იქნებიან ესე ხელისუფლებაში, მითმალე ჩამოიშლება ივანიშვილის რეჟიმი. ეს ხუმრობით და ნუ ცხადია თუ მე შემეძლებოდა და მე შევძლებდი დაკომპლექტებას ხელისუფლების, ბუნებრივად დავნიშნავდი პირველ რიგში ისეთ ადამიანებს, ვინც იქნებოდა დამოუკიდებლები ბიძინა ივანიშვილისგან და მითითებებისა და კორექტირების ხარჯზე ამოწევდა სახელმწიფო და სამინისტროების მართვა. მადლობა. ვეღარ ვაგრძელებ საფრთხეს. მადლობა გინდა იმ ადამიანებსაც, ვისაც თვლიან რომ იქნებიან დამოუკიდებელი ერთი გვარი დაგვესახელოს. მადლობა. მოდი დაუბრუნდეთ ამ თემებს უკვე შემდეგ გადაცემებში, ბევრი გვექნება წინ სალაპარაკო, ჯერ როცა კანდიდატურებს წარმოადგენენ, მერე როცა მინისტრთა კაბინეტს დაამტკიცებს პარლამენტი, ასე რომ წინ ბევრი გვაქვს განსახილველი წარმატებები. თქვენ მადლობა მაყურებელს, რომ გვიყურებთ და ხვალ 2-ზე და 4-ზე ვართ ეთერში ნახვამდის.